2022 წლის ქუთაისის ბიუჯეტის პირველადი ვერსიის პირველ საჯარო განხილვას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, NGO სექტორი და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ქალაქის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პროექტი 82 მილიონ 822 000 ლარით განისაზღვრა. პრიორიტეტებად ინფრასტრუქტურა, სოციალური სფერო და კულტურა სახელდება. საკრებულოს მიერ მოწვეული იქნა 2022 წლის ბიუჯეტის საჯარო განხილვა და წარმოადგენთ ძირითადი პარამეტრები ბიუჯეტის. ეს არის პირველი პროექტი, პირველი მოცემულობა ბიუჯეტის, რომელიც 2022 წლისთვის გააბზადა ქუთაისის მერიამ. რა თქმა უნდა, ბიუჯეტი დამუშავდება, არის 22 მილიონიანი ზრდა ამ მოცემულობით და რა თქმა უნდა, მთავარი პრიორიტეტები მომდევნო წლის ბიუჯეტში ისევ რჩება ინფრასტრუქტურა, ისევ იქნება კულტურა, ისევ იქნება სოციალური სფერო, რა თქმა უნდა, იქნება მნიშვნელოვანი და ახალი პროგრამები, რომელიც წარდგენილი იქნა დღეს და დეტალურად ამის შესახებ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, საკრებულოს თემაზე და ფიქრობ, რომ მომავალი წლის ბიუჯეტი იქნება უფრო გაბედული ბიუჯეტი, იქნება უფრო მეტი პრობლემის მოგვარების ბიუჯეტი და რა თქმა უნდა, ჩვენი თალაქალაქელების ჩართულობა, რომელსაც ვისურვებდი, რომ იყოს უფრო მეტი, ვიდრე დღეს იყო, მნიშვნელოვან წილად განაპირობებს მათი მოთხოვნების და მათი საჭიროების რეალურად აღმოსვლას ჩვენ მომავალი წლის ბიუჯეტში. მოხდა კომისიებში განხილვა ბიუჯეტის პირველადი ვერსიის, მათ შორის როგორც ფინანსურ ნაწილში, ასევე ფისკალურ ნაწილში. იგივე თქვათ, სოციალურ და ჯანდაცვის კომისიას ჰქონდა თავის შენიშვნები, მაგალითად პროგრამის არსებობასთან დაკავშირებით, თანხების ზრდასთან მიმართულებით, იგივე სამეცნიერო დახმარების პროგრამასთან, ასევე ბავშვებში დიაბეტური პათოლოგიების მკურნალობის პროცესთან დაკავშირებით, რომელიც ახალი პროგრამა გახლავთ ჯანდაცვის ბიუჯეტში. ზოგადად, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია და მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ საჯარო განხილვა ამ პროცესში მონაწილეობა, მათ შორის კომისიურ განხილვებში მოქალაქეთა მონაწილეობა არის ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის საკითხი. ამიტომ დღესაც ალბათ ეს საჯარო განხილვა ემსახურება ერთის მხრივ იდეების წარმოჩენას, მოქალაქეების ინტერესის მაქსიმალურად მოტანას წარმომადგენლობით რგოლამდე, რომელმაც შემდეგ უნდა ასახოს შენიშვნებით და რეკომენდაციებით მიმდინარე მომავალი წლის ბიუჯეტში. ბიუჯეტის პროექტის თანახმად ქუთაისში ინფრასტრუქტურის განვითარებას 15 მილიონზე მეტი მოხმარდება, სოციალურ მიმართულებას 6 მილიონი, ხოლო კულტურის სფერო 8 მილიონით დაფინანსდება. აქტიური ჩართულობით ქუთაისის მოსახლეობით იყო შენიშვნები, იყო რეკომენდაციები, იყო სურვილები. რა თქმა უნდა, შეუძლებელია ყველაფრის გათვალისწინება, მაგრამ მოსახლეობიდან გაისვა მნიშვნელოვანი შეკითხვა, ყოველ შემთხვევაში ჩემთვისაც, ქალაქის მერისთვის, საკრებულოსთვის, რომელსაც ღირს მსჯელობა, და მე დარწმუნებული ვარ, რომ უმეტესობა აქედან მეორე საჯარო განხილვის წინ იქნება გათვალისწინებული, იმიტომ რომ ამას გვაძლევს საშუალებას ქუთაისის ბიუჯეტი, იმიტომ რომ პირველად მივახციეთ ციფრს 100 მილიონი და მე დარწმუნებული ვარ კიდე საკმაო თანხითაც გადავაჭერებთ კიდევაც. ეს ციფრი წარმოუდგენელი თუ იყო რამოდენიმე წლის წინ, დღეს ეს რეალობა. გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობის მზაობას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი დადებით ადაფასებს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ნებისმიერი ბიუჯეტი უნდა პასუხობდეს სტრატეგიულ გეგმებს. ქალაქს აქვს საშუალობადიანი ეკონომიკური განვითარების სტრატეგია მიღებული და ამ დოკუმენტში არის სწორედ ასახული ეს სამი ძირითადი მიმართულება, რომლის მიხედვით უნდა განვითარდეს ქალაქი. სხვა პრობლემა, რომ თვითონ ეს საშუალობადიანი ეკონომიკური სტრატეგია, მე არ ყოფილვარ ჩართული მის, ასე ვთქვათ, მიღებაში, ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ ის ძალიან სრულად ასახავს ჩემს მოსაზრებებს, რა არის საჭირო ქალაქში, მაგრამ ეს ბიუჯეტი ასახავს აი ამ საშუალობადიან სტრატეგიის პრიორიტეტებს და ნუ ამას უნდა დავეყნოთ ამ კონკრეტულ მოცემულობაში. საკანონმდებლო ორგანო ბიუჯეტის პროექტის პირველად ვერსიას შენიშვნებითა და რეკომენდაციებით აღმასრულებელს 25 ნოემბერს გადაუგზავნის.